ბატონებო და ბატონებო. გთხოვთ მივესალმოთ ნიკა არაბიძე. საოცარი კვირა იყო. სალომემ და კობახიძემ ისე დააყარეს ერთმანეთს, შეიძლება Mortal Kombat-შიც დაამატო. მოგესალმებათ, ნიკა არაბიძის შოუ. საკონსტიტუციო სასამართლომ პრეზიდენტის მიერ კონსტიტუციის დარღვევა დაადგინა. 9 მოსამართლიდან 6-მა თქვა დაარღვიაო. 3-მა არაო. შესაბამისად, სხდომის შემდეგ 6 მოსამართლე ეზოდან ჯიპით გავიდა, ხოლო 3 მარშუტი. ზურაბიშვილის მიერ კონსტიტუციის დარღვევას მხარი დაუჭირა თავისივე დანიშნულმა მოსამართლემ გიორგი თევდორაშვილმა. ანუ სალომეს დანიშნულმა მოსამართლემ სალომეს უღალატა, მთავრობის დანიშნულმა პრეზიდენტმა მთავრობას უღალატა, ხალხის დანიშნულმა მთავრობამ ხალხს უღალატა. აი რას ნიშნავს, არაფერს რო არ ნიშნავს, იმას რო ნიშნავს, ვინც ნიშნავს. ყოველასი ვიყურებ, ისეთი ფაქტია, უნარების ტესტებს უფრო უხდება ვიდრე პოლიტიკას, მარა რა გავაკეთე. ერთ-ერთი მოსამართლის შვილი მეორე დღესვე იუსტიციის საბჭოს წევრად დანიშნეს და ეს იყო ოცნების მხრიდან ამაგის დაფასების ახალი მსოფლიო რეკორდი. არასრულ 24 საათში ადამიანს შვილი მოუწყეს სამსახურში. თუმცა ზურაბიშვილი მაინც ვერ გატეხეს. ეს არის ოცნების მცდელობაო და ოცნების ოცნება დამთავრდაო. ხედავთ, რა მოტივირებულია. აქამდე ვერ ლაპარაკობდა, ახლა უკვე რეპავს. გულდა წვეტილიც იყოს სალომე. ერთი ქვით მოკლეს ევროპული მომავალი და დემოკრატიაო. კი, მაგრამ მარტო დემოკრატია და ევროპული მომავალი? პრეზიდენტის ინსტიტუტი, თავისუფალი სიტყვა, სასამართლო სისტემა? კვაკი იყო ერთი, მარა უბედურად ნასროლი იყო, ასე გვერდულად. ეთქობა ბრტყელი იყო, ტახტახტახტახ. დაანადგურა ყველაფერი. ცოტა ხანში პრეზიდენტმა ოპოზიციასაც მიმართა, თუ გინდათ რომ სურათი დადგეს უფრო ძლიერი, გარეთ დადექითო. და ოპოზიციამ ამზამთარშიო. ისე მართლა ამზამთარში ვინ დადგება გარეთ სამშობლოს გული? ჩვენ შეიძლება თონის რიგში დავდგეთ საათობით, ისიც 31 დეკემბერს. თორე ქვეყნის მომავლის გულისთვის ვის გამოიყვან გარეთ? ან თუ მაინც და მაინც გამოგხავარ, მიმიხატე სადმე გოჭი, მომეცი პატარა ეროვნული ინტერესი. ხელისუფლებაზე განაცხადებულმა სალომემ ოცნების დეპუტატებს პატარა კაცუნები უწოდა. ატყდა ერთი ამბავი და მართალიცა. კარგით რა გალბატონო სალომე. ამხელა პრეზიდენტი ხალხი. თქვენ მაინც არ უნდა გეშლებოდეთ გენდერული ბალანსის დაცვა. ოცნებაში მარტო პატარა კაცუნები არიან? რა დაგიშევეს იმ ქალუნებმა? ამაზე გაგიჟდა კობახიძე. 70 წლის ქალია და უზრდელიაო. მე რაღაც უნდა ამდენი ლაპარაკი, ტკიც ერთ კურიზიცი. კობახიძე ხარ, ამოგეთხე, დააყენე კუთხეში სიმიძე მუხლებით. თუ არა დააგრევინე პიენეოზე, არ დაუკრა სახაცავი ტიტებში. ყველაფერს მე ხوار გასავლი. მოკლედ ისეთი გაბრაზებული იყო. პირველად დავინახე კობახიძე სახეზე. თმები ქონდა ხალხზე და ეძახა უზრდელი და შემდეგ გადატანით მნიშვნელობით კოჭლი იხვი უწოდა. ერთ დეპუტატს უკითხავს ჩუმად მეორესთვის, ეს კოჭლი იხვი რა პონტიაო და არ ვიცი, არც მე არ წამიკითხავს ვენეციის კომისიის დასკვნა. ესო კოჭლი იხვიო. წინა იყო და კურდღელიაო. ივის წინა და თეთრი მელაო. მოკლედ ადამიანი ხო ვერ ავირჩიე პრეზიდენტად. ქვეყანა ვარ თუ მადაგასკარი 2. კამათმა და კინკლეობამ პარლამენტშიც გადაინაცვლა. ირაკლი წამოაძახა პრეზიდენტს. საარჩევნო ბანერებზე ჩვენ ჩაგენაცვლეთ, თორემ ისე არავის უნდოდითო. აბა ისე ძალით ამბობდა ზოგიერთი 58-ს, 59-ს უფრო გავდა. აი, მაგ ბანერზე კი ჩაანაცვლეთ თქვენ, მაგრამ იმ სისხლიან ბარენზე ვის მაგივრად აპირებთ ჩასვას? პრინციპში გვარამეს და სააკაშვილს გაწევთ, ცოტა ზიგიდიგი და შუეს ჩაუკეთეთ, რაღაცნაირად გამოვთ. სალომე, თქვენს თავს მიხედეთო. ჩემი კერა თქვენი ბედი წყდება დღესო. ამაზე
بيزينا إيسا غاغيزيانة بولا باليش إسكوه بودر ماندارين كاما وغيدا تلوزوري ستويس أسوريا زورا بيشويل ما تكويني بيديس قدباو كوتسيب ما عباك إيه چويني كيرا شيني بيديس قدباو آسيا آما ديرتماني تيز بيديس غداس قويتا ووش إرتوريم چويني بيدي ووشيب غداس قويتا ستيرتماني تليسو كان سانا مويدودن كزاش ريكوتا იმპიჩმენტის საკითხის კენჭისხრა პარლამენტში 86-ით 1 დასრულდა. თავიდან რომ შევხედე რაგბის ანგარიში, მეგონა, მაგრამ ერთიანით მივხვდი რომ რაღაცა სხვა ხდებოდა. კობახიძე და ოხანაშვილი ყო შემეცოდა, მაგრამ შარმანაშვილის საცოდაობამ ჩამწყვიტა გული. რა ტყუილა დაწარეს ახლა კაცი კეთიკეთ. თუმცა კობახიძე მაინც იმედიანად იყო ოცნება მაგრად იქნება შემდეგი 4 წელი და იმის შემდეგი 4 წელიცო 2028-ში მოვიგებთ არჩევნებსო. აბა რა. ბაგრატიონები თუ იყვნენ, რამდენი საუკუნე ეზენის რო იყვნენ, 1-2 საუკუნე რა მოხდება? რომელია ბაგრატიონზე ნაკლები მითხარი ერთი? ოხანაშვილი თუ მოს? ირაკლი. არგი რო წინ იხედები, მაგრამ პატარა გვერდზეც გაიხედა, იქნებ ხალხსაც უნდა 2028 წლამდე არსებობა. თუნდაც მარტო იმიტომ რომ თქვენი სამომავლო გამარჯვებები ზეიმოს. ესე იგი ხალხო 2024-ში ხო იგებენ? 2028-შიც ხო იგებენ და აი 2032-ში რომ მოიგებენ არჩევნებს, მერე გადათვალეთ 2012 წლიდან მეოთხე წელი და ნახავთ თუ არ იყო ყველაზე უკეთესი წელი ეგ მეოთხე წელი. ეს რომ გაიგეს, ოცნება კიდევ 8 წელი აპირებს ყოფნასო, დიდი ხმაური ატყდა საქართველოს არაოფიციალურ დედაქალაქში ჭორვილაში. იყო ყვირილი გინება დაძაბულობა, შეხლა შემოხლა. Ну როგორც ხდება ხოლმე, ყველაფერი ზუსტად ისე იყო, უბრალოდ ამ აყალმაყალში ხანდახან ძროხის ხმად შემოდიოდა ხოლმე. მოკლედ ოპოზიციამ და კრიტიკულმა მედიამ ბიზნეს შააკითხა, თუმცა პოლიციამ გზა გადაუკეტა და არ შეუშვა. ასევე დაახვედრეს სოფლის ბედნიერი ადგილობრივები, რომლებმაც ქვები დაუშინეს ჩასულებს. რაც ესროლეს, ესროლეს და რაც ვერა გზაში გამოატანეს. იმერლება ხო ის რანაირად ისია ნახა. ბოლოს ადგილობრივებმა დარჩენილი ძალა და ენერგია ბოლომდე რო ვერ დახარჯეს, ერთმანეს დასხეს. კიდევ ერთი სასიხარულო ინფორმაცია, პარლამენტი მედია ცენზურის კანონს მთელი მონდომებით იღებს. რაც ნიშნავს მედიაზე პირდაპირ ზეწოლას. ანუ თუ მიიჩნევე რომ მედიაში გაჟღერებული აზრი ვინმეს მიმართ შეურაცხყოფელია, ტელევიზიას დააჯარიმებენ. ანუ ჩემს მომდევნო გადაცემას ხმა თუ არ ექნება, ტელევიზორს არ დააბრალოთ. ესე იგი კანონი ნაწილობრივ ამოქმედდა და ცენზურა თამაშობს. რატომ იღებთ? დემოკრატიულ ქვეყანაში სიტყვის თავისუფლება არ უნდა იყოს მაგის ხალხმა ხო შეიძლება გამოხადოს საკუთარი აზრი, ეს დედა შე ვიჯო ხოვერ ფქვი ვერაფერი დაუგარის მარტო თუ არა მუშავდა ცენზურა გავთავდი კაც ჩვენ შოუს მუსიკალურა ტრადიციულად აფორმებს ჯგუფი ფრედსაიდი. ქვეყანაში მიმდინარე მოვლენებს სოფელშიც აქტიურად განიხილავენ. ვნახოთ პოლიტიკაში ღრმად ჩახედული გლეხების მორიგი დღე. გავსინჯა ვერთ პატარას, რა გამოდის ამაში როგებითო? გაგიმარჯოთ, თუ მოხდე კარგადე. დედა ბიჭო, კი არ გაჩამწვა გულბოყვი. უ, ჯერ ცეცხლივითა. კონდე ბატონო! კონდე ბატონო! კონდე! რა ხდება? რა არის? რა არის? რა? მეი, რა? რა ხდება? რა გაღვიძე? დაბი დიდი ლადრია. მოდი, რა თუ შეგაშინე. მოდი, შე, რამი და როგ თხოვ უახლა?
ყურადღება რომ მიმიქციო ამას პატარა სტრაკვია. Yes, რა ჩაგიწევს? რა ცირკის ძაღლებით რო ხარ გამოწყობილი? სადებ დაწებ? ქალაქში ჩავირბე რაც პატარა საქმეები მაგ და ამევირბე საღამოს და ყურადღება რომ მიაქციო. აი მაგერა პრობლემა და გეხოთები რა ქალაქში თუ მიდიხარ ის სამობიღი ერთი ტრაქტორს გაუფუჭ და ნაწილი. პატარა რა დიდი ისა ნაწილი. მერე მითხარი და ჩავიწერ და წამოგიღებ რა პრობლემა? ზაქია კაცო დაბავით და იმას აბასილათ რო გამოგიქანე და რო აღწ და კაცო ეგ ნაწილია. რადიატორი. იაგარი კი. მერე ჩაჩაჩატო რადიატორი ამ სტა თუ მოხვდ. ხო და თუ მოხვდა ხსომები აღარ გიდა ჩაჩა. რა დაბავიწებს მაგას შენ ამას მიმიქცი ყურადღება რადიატორსა და 203 მიღებ თუ ნაკადა. ხო. იგეს წამოგიღებ კიდე იგიყვარს შენ. ის წუთკი ხარ შენ ისანი რო არ გვალები რო გუბლიკებივით რო აი ის რა შაკალადები რო აქ დაბაიღე ჩაისა გაია ჩაისა მოცხული გუბლიკებივით რო ფერადები დაბაიღე გაიქა ჩაისა რაიცა აბა რას ვიდამ კაცო წამოგიღე ფარა და აი ძეცე შენ დახს ხდი ისე ბაინტერესებს აქ ის არ თქმალია არა ხალი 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 გაია ხალიც გაია არა ხოდა რას გეუბნებოდი ეს გამგებელს რო იმას უწყობენ თუ გაი გაბავი აბავი რას უწყო დაქვია იმ სიტყვას რას დაბაქვია ლიზე იწება და იზემ თავდება იდი და ხი აცა აცა ბარად გაცია რას უწყო გაცია ის გამახსენებთ დიპიჩვეტი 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 სამბავიერი დიპიჩვეტი გაბა შენ მაგარი გითხრა რა გავიგე გამგებ აი მე იაკე დარმინდა ხალხმა დაი ამასი ფახე ფინა მეურნებდა რა გერ ქალები ლაპარაკობდნენ იმ დღესაც და მაგას რამდენი ფული ხონია ის შეჭმული რამდენი 157 ლარი იას მეურნებდა 157 ლარია შეჭმული და მე ჭიდა კარკათხობას ვარეს გეტყვია ხო ეს მარტო შაშა გასწეულები აბა დაქცეულობა დაიაგარი შენ ის ამბავ თუ გაიგე პენსიის გასდასრულებიერებენ აუ ერთი პენსია გეიზდებოდა მეორე შემივედა ხია გაკეთე რა ბჯუეს რა ცეთი ჩემელა დაგინდა რა გავს ბჯუეს რა ფერადი გაბურძგნული ზღარბზე ხوار დაგიმხდი აი ვერნა ნეთე დაგკეთა შე ვეგამიგე ეს გასასხლავი რაც იყო გავსხალი და საბარი ფეხარეში ხوار წავიყალ ახლა მეტი აქვს და გაჩენდი ერთი მეცა დუმაცინე არა შენ ყველა დაწერშველა ბაპერ პენსიები შეიძლება გაჩენდი ახლა დუმაი მეუჩე ხოდა ეს ახლა 30 ლარი დაპირებენ მომატებასო და რა მეტესებს ახლა შეიძლება ცაცე მოგებატებენ და 30 გაიგე ჩვენ თუ როგორ არის ამბავი შენ ეს პატარო გადამრეს კლასელები ვიყავით ვიჯო და შენ 30 გებატება მე 17 ვარ მეპემატე ბეჭა მე რა სამჯერ ჩაქტოვეს იმ კლასში შენ და ახლა მაგიდო გითხე თორა ვიჩატობეს ვიჯო კლასში შენ მე უნდა მაგას შეგუნათლებელო მართლა ბეჭო მეათე კლასში ჭხირები და ვაშლებიდან გარიჯობდი 10 ფარგლებში რაი ვინ აგარიჩობდა ვი შენ მომიგიობი ამას მიმიქცია ყურადღება და მაგაზე მე რა დაგელაპარაკები რუა მოვალ ქალაქი არა ერთი ახლა გადაღება იქით იყოს ეს ბიჯო 100 კილომეტრ რო გავდივარ 50 ლარის ბენზინი არ მყოფლის და ეპენსია რაში მეყოფა არ ვიცი ახლა ბიჭო 100 კილომეტრი თუ მოშორდია ქოვრობას უგამბრუნდები კიდო გადარეულია შენ ახლა გადარევა მე რა ნახე შენ ჯობია იმ ძროხას მიაქცე ყურადღება ჩემ ყანაში რა დაძრება ჩემ ძროხა თავი ჩემ ძროხა საიდან შევიდოდა შეკას და ვიცი საცა შეძლებოდა იმ დაცვამ შეაპარა უკალაკარიდან ჩემსაც დაალდე მე თავი შენსაც მიაქცე როგორ წაგძლებული კისერ ჟირაფები ტაგერო ჩემს აიკი ჩემ წარ შევწუხები ხარ შენ თუ არა და გავყიდი იმ ძროხა და წავალ ქალაქში დაგასვერებ შენც კალაქში ო ვიყიდი ძოხის ფული სახს პინას დაგაჭერებს შენ მოგჩება კიდე ნახევარი ფული ძროხაში მე ვინ მოგცემ პინას ვინ რას მელაპარაკე დათო არ მომცემა ძროხაში პინას ვითო არა მეტელში ბიჭო მეტელია დედა შენ როდის გეიგე პინის ფასე ბოლოს მე ძურშადი მეცვალი ძროხაკი არა ციკარა რო იყოს და მოკლომ სამტრედოს კიდ ვინ მოგცემ პინას მაგა არ გამაცინა ბიჭო, მაბინდობა ყიცა. ძროხაში მაბინდობა ბინა მათხوار მამა. ბინა მათხვალი ბიჭო, ვინ არის მათხვალი? ჩიჩი ვიცეულები დღემდე შენი ბავშვები რა. გეოგრაფიაზე კვახზე მეცადინეობენ, გლობუსი რო არა, კვახზე მეცადინეობენ. დედაბიცა დღემდე შენ ბალღებს
ოვალური ყვითელი და კურკიანი გონია. ვიცა ალბატონებო და ბატონებო, ახლა შოუში სტუმრის დრო აქვთ, მივესალმო. ჩვენი სტუმარია პარლამენტის დეპუტატი, ერთიანი ნაციონალური მოძრაობის წევრი ანა წითლიძე. კიდე ერთხელ მოგესალმები და რა თქმა უნდა დიდი მადლობა რომ გამონახეთ დრო და მე სტუმრეთ როგორ ახართ პირველ რიგში ეს მინდა რომ გითხოთ მოგესალმებით მადლობა პირიქით მიხარია რომ თქვენი სტუმარი ვარ კარგად როგორც ამ ხელისუფლება შეეფერება ისე კარგი რა ვიცი საიდან დავიწყოთ საუბარი სამეგრელოში რა ხდება ხო არის ყველაფერი კარგად ღომს და ელარჯს ხო აკეთებენ ისევ გემრიელს ეი, რაც მაგას რა დაგვაუწყებს ღომის და ელარჯის გაკეთება. სამეგრელოში ხა ზითაიმ შვიდათ არიან, იმიტომ რომ მე არა ვარ სესეები მაქვს და აკეთავ პარლამენტში და ამიტომ მისვენებს ხა პოლიცია სუსიც, ადგილობრივი ხელისუფლებაც, რეგიონის ხელმძღვანელობაც, ჩემი გრაფიკი იციან ხოლმე და მაგაზე არიან ნაცხავები. ის მიხედვით არიან როგორ უნდა იყოს. ხიზლად თუ ცოტა მოდულებს. და ეხა იციან რომ სესეა მაქვს და ცოტა შვიდათ არის. რა ვიცი, ღომს და ასე გემრიელად რო დავამთავროთ გადაცემა ღომზე ელარჯზე და აი პოლიტიკაზე საუბარს, მაგრამ აუკრათ ვერ გავექცევით მაინც უნდა ვილაპარაკოთ. ესე იგი რო შემოდიოდით ახლა გაკვირდებოდი დამბაჩებით არ ახართ მოსული. ესე იგი დღესაც გადავრჩით რევოლუციას. არ იქნება რა. შვიდა შეგვიძლია დაიზიროთ ყველა. სხვადასხვა არის ამაზე უნდა მოუყვე რომ ხა დამბაჩებით ვთლად ვერ ისარო. კი, ვერ დავდივართ, მაგრამ ესე პარლამენტში რომ შევდივართ, მიუხედავად იმისა, რომ პარლამენტის წევრის შემოწმების უფლება არ აქვთ, ამ საწყალ მანდატორებს ავალებენ, რომ ნუ მე ეჭვმიტანილი ვარ, რომ სულ ეჭვმიტანილი ვარ ანუ პარლამენტში და შესაბამისად ეს სუმთხოვენ ხოლმე, რომ აი ქაბატონად იქნება ჩანთან გახსნათ, იქნება რაღაცა გვანახოთ და ეხა გუშინი იყო მოსული სუსის უფროსი და მოკლედ ნუ განსაკუთრებული ის იყო როგორ ხა ჯერ წარმოვიდე რა ქვეყანაში ცხოვრობ რომ სუსის უფროსია მოსული და ჩემი ეშინია რაღაც არ შევიტანო ჯანტის და ნუ რა შევედი პარლამენტში ნუ რა თქმა უნდა დაცვა მთხოვა რომ იქნება გახსნათო და ვეუბნები რომ გავს ესეთ პატარა ჩანთა მიჭირავს თან რა და იქნება გახსნათო რომ ნახოთ რა მე არ და გავხსენი და მაინც რა იქნება კარგად ნახოთ და ვეუბნები რომ ვერ ნახავთ ყველა თქო მჟავა მიდევს თქო რა აი რო შევიდე რომ შევასხათქო და ისეთი პატარაა რომ ვერ ნახავთ თქო ძალიან დაიცაბა მაგრამ რო დაიჯერეს იცით მეხუთი დარბაში რო შევედი სასესიო დარბაში მობილიზირებული იყო მთელი მანდატორების სამსახური ლილვაშვილის დაცვა ყველა ვინც შეიძლება რომ აი ყველა აკორდებოდა რომ მე ჩანთა არ გამეხსნა და ნუ მოკლედ რაღაც უბედურება არ ჩამედინა და მანდ მაგრამ აიც ის არის, რა ქვია, რომ ფხიზლად რო იყო. ამაზე ზრუნავ. კი, სულ ხიზა მე პარლამენტში ვარ ფხიზლად.
რა არის ამ რევოლუციაზე რა მინდა რომ გითხრა ნოემბერს ნუ გადამეცილებთ რა მე დეკემბერში ახალი წელი სიცივია მე ახალი წელი მოდის ხარხსათავის შეგერაც არის ნოემბერში მოაგვარეთ თუ აგვარეთ მაგრამ კი ეგ გითხარით გუშინ შეხოთაშორის სუსის უფროს რომ არ გადავწდებით ნოემბერს იქით არ გადავწდებით არა ეგ ხო ყოველ წელიწადს ის არის რა ხოლმე მე თვითონ დაკითხული ვარ არაერთხელ შეხოთაშორის გუში მქონდა ის კითხვა რომ იქნებ დაახლოებით 1000-მდე საქმე აქვს ესეთი აღზრული 4-ჯერ მევყავართ. აი საბურავების საქმე რო იყო გახსოვთ? მაშინ ახალი ჩამოსული ვიყავი უკრაინიდან რომ დამკითხეს და ნუ რას მაშინაც ეგაინტერესებდათ რომ აი რას ვაპირებდით რა? და ეხა იქით ვკითხე რომ რამე სიახლე ხო არ გაქვს მაგ საქმეზე თუ აი რომ დამკითხეთ რომ მიყვანეთ მაწვალეთ. უკვე გაინტერესებს. კი, რომ აი მეც მაინტერესებს და გულშემატკივრობ მაგ ამბებს. ესე იგი არაფერ არ შემიძლია. არ მოგილოცოთ ოპოზიციას ზოგადად 20-ების არჩეული პრეზიდენტის არშემდგარი იმპიჩმენტი. ხო, ჩვენს ბეც რა უთხარი? აა მაგაზე ხო იცი რას ხუმრობთ ნიკა? აი ჩვენს ბეც რა უთხარი ნაცების თქვა რა. აი მართლა რა უთხარი? ჯერ ჩვენს ბეც რა უთხარი რომ გახარია ოპოზიციონერი ეს ერთი, ა? და მეორე კიდე ჩვენს ბეც რა უთხარი თქო რომ აი 2018-ში აი უბედურება მოგვიწყვეს მართლა. აი წაგვართო ეს არჩევნები, აი რა გრიგოლ ვაშაძე იყო პრეზიდენტი და რა ყველაფერი იქნეს რომ ვაშაძე არ ყოფილიყო. ესე იგი გახადეს პრეზიდენტი და ეხლა ეხლა გეხოცებია რომ მოდი გადამაკეთებია ეს პრეზიდენტი და ჩვენ გვიწევს დაცვა პრეზიდენტის. ნუ მოგვიწია ყოველ შემთხვევაში. შეხოთაშორის ყველაზე დიდი მორალური უფლება ალბათ მწვანე ხელაზე რა ხელი მიგოჭირა მაინც ნაციონალურ მოძრაობას ქონდა მაგრამ ჩვენ ეს ვანახეთ ზუსტად რითი განსხვავდებით ქართული ოცნებისგან ხო ახლა პრინციპული და ღირცეული არჩევანი სალომე ზურაბიშვილი ირაკლი ყობახიძისთვის იყო მე არ ვიყავი ბილბორდზე ირაკლი იყო ყობახიძე რა რამდენად მე მახსოვს რა კი კი მეც მახსოვს ხათაშორის 86-მა დეპუტატმა მისცა ხმა იმპიჩმენტს აა ერთმა ხო ასე ასეთ ინფორმაციას ჩვენამდე ასე მოვიდეს ესე მახსოვს ხო რაღაცა ერთმა მისცა წინააღმდეგი და ის ერთი ვინ იყო ერთი გამაგებია თუ კიდე აპარატურამ გაჭედა და არა ეს ელისაშვილი იყო როგორც ის რა კი კი ელისა არა მაგას გადავრჩით მაგას გადავრჩით ხილაკევის არევას ვაკრად გადავრჩით და ეს გამაგებია ელისაშვილი ერთი ასეთი კითხვა მინდა რომ დაგისვა რომ ოპოზიცია სხვა რქონიათ რამე შემოთავაზება მაგალითად ხო ყვარი ორმაში რაღაცა მოდი იმპიჩმენტში და მზე სანაცვლოდ რაღაცას ანუ შვილს მოგიწყობი უსტიციის სამჯოში რაღაცა მსგავსი არა მაგრამ განსაკუთრებული ზომები ქონდა ჩვენც ახლა მაგას ნაცავს ინგოკადრებდა მაგრამ განსაკუთრებული ზომები ქონდა ჩვენც რომ აი ბოლო ერთი კვირა აი ამ ბარათები რო არის ხო ეს პარლამენტის წევრის რა აი ეჟოვანივით დაგქონდა ეს ბარათები ბოლო ერთი კვირა ყველა პარლამენტის წევს რო აი ვაი და რაღაცა მან თუცა ბარათები არ დაიკარგოს ა ძალიან მომწონს რა ისეთი ის არის ხოლმე შენი და დაჩი მერაიეს ხო საქვია კი დაპირისპირება ანუ ვინ გვარცხენს სამეგრელოში არის დაჩი მერაია არა ნუ ეს ერთი ცუდი ყოველას ყოველას ხავს და ჩვენ წყავს მაგ დროს რო ვაკვირდები ორივე ხარ წითლიძე შენ გვარითხარ ის აგები არა და მან შეხოთა შორის ერთი ისტორია უნდა მოყვედრო ე ამ დაჩის ხობიდან არის მოკლეთ ეს დაჩი და ახლა რუსებოს რო ვეძახი და მონებოს რო ვეძახი მაგას შეეჩვენენ უკვე და ეგ არ ახელოთ მაგრამ მაგრად გაჭედა თუ გახსოვთ ერთ-ერთი რომ ვეძახი რომ მე შე რუსანო თქო აი შე რეგვენო რუსანო თქო და არ ვატყუებ მართლა ზუსტად იცის რო არ მიტყუები რო ვეძახი რუსანს ახლა რატო ვეძახი ისიც იცის და ეთქვა ამით მაგრად დაკომპლექსდა და დაახლოებით ეს ერთი კვირის წინ სასესიო დარბაზში შევდივარ და მოდის ერთი ხა ეთქობა შეგნებულად შეარჩიეს თან ესეთი უხუცესი ესეთი ადამიანი აგრესიას რო არიწოს ისეთი უმრავლესობიდან რომ მიფიქრეს ეთქობა რომ ხა ის რომ მივიდეს წიგნზე არ განაძღავსო ა და მოვიდა ეს ადამიანი და მაძრეს აი ამხელა დაასტას ოღონდ მართა ქსეროქსების და ვიფიქრე რომ ანუ რა არის ეს ახალი განოპროექტი არა მე და რა რა შემოგა კი რა არის ეს თქო და იცი თქო რაო ეს კაცი მორიდებულად მეუბნება რომ დაჩისო თვითონ მოერიდა მოსვლაო და ძალიან უნდა გენახათო ეს არისო
باغيس اتستاتي سكوليس اتستاتي اونيفرسيتيت ابيس اتستاتيو რომ თქვენ ოროსანს რო ეძახითო დაჩი ოროსანი სულაც არისო ხუთოსანი იყო და ეს არის ამის ქსე ანუ მომიტანე დიპლომების და ატესტატების ქსეროქსი დაჩი ბერაიას ეხა მეც ხო კაი მეგრელი ვარ ამ ყველაფერში რა და ჯერ ხო გავშირი ეხა ამ ხელაკაცი რომ ამ ქსეროქსებით მომიდა და გადავშალე და მოთხარი ეს იმ დროს აქ დამთავრებული მიწისქვეშა გადასასვლელში რო ყიდიდნენ ამ დიპლომს და მანდე კიდევ ნაკიდი მანდე მოკლედ რა სულ მინდა და კითხვა ისე ძალიან ენერგიული ადამიანი ხარ ზოგადად რა ხანდახან ორი რო გეგონება თუ არის კი ხანდახან ამბობ ხოლმე რომ ისეთი კაი ვარო რა კარგია ბევრი ვიყო თქო და მეუბნებიან არა შენიჭირი მე ერთ ძლივს გიზნებ და პარტიაში ესე მეუბნები ხო და რა გაძლევს ამ ენერგიას მაგალითად ახლა დილას ხო ეს ადამიანი ყავა თუ არ დავლიეთ მე დღეს ხვდარი ვარ ენერგიას რამე გაძლევს ყავა ენერგეტიკული სასმელი თუ დაჯიმერაია რომელია ამ ენერგიის სტიმულირებელი წყარო ნუ ამაზე ესეთი პასუხი მაქვს რომ მეუბნებიან რომ აი 40 კილო ხარო და სადღა გამდენი ენერგიაო რო ვიცი ხოთაშვილის ახლა ხო თად 40-ის არ ვარ, იმიტომ რომ ისე როგორ ვარ, იცი? 41-ზე არ უჩერდები ეგ თარს. ან 42 უნდა იყოს. კი, ან 42 უნდა ვიყონ, 40 უნდა ვიყო, აი შემშილობის დროს ხოთაშვილის სულ მაგას ვიზახტი, რა ისე უნდა გადავახტე 42-დან. ჩამოვიდა რომ ერთი არ ვიყო. უნდა დავიკლო. კი, მაგრამ ეს ენერგია მაქვს და განს ეს ენერგია ის სულ ვიზახი რომ ქოცებს ხო აქვთ იმედი რომ აი რით ვერ დაიღალა, აი რით ვერ გაჩერდა. ეს რეპლიკები მესმის ხოლმე პარლამენტში მე რო სიტყვით დამოდივარ. რომ აი რით ვერ გაჩერდა და რაღაცა და აი ხა გუშინ რო იყო სუსის უფროსი სანამ მე მიკროფონი ჩავრთე იქ და ვიღაცის რეპლიკა მესმედა რომ აუ ეს ეხა დაიწყებს რა მე უბედურება სიტყვის კიდევ ხო სულ ეუბნები რომ აი სანამ ამათ არ გავისტუმრებ მოუსავლეთში ბიძინათი დაწყებული ყობახიძი დამთავრებული მანამდე ეს ენერგია მექნება სულ აი ესე ბუნებრივად მექნება სულ ამ დროს რა უნდა უთხრა ადამიანს ღმერთმა მალე გამოგილიოთ ენერგია თუ არ გამოგილი და ენერგიული იყავით რანაირი ის უნდა უთხრა მოკომპლიმენტო ზოგადად პარლამენტში რა ხდება ეს მინდა რო გითხრა ახლა ნუ მესმის რომ ოპოზიცია პოზიციით არის დაკომპლექტებული ახლა თავისთავად პარლამენტი აი რაღაც ხო გაგვთ ხოლმე რაღაც გასულები რაღაც კომიტეტები და რაღაც ხო არის საერთო ჯგუფები იქნება რომ ოპოზიციონერიც უნდა იყოს და მიმლინებებია თუ რა ვერ დავარქვა თამაში. და ეს ძამძიმე ამბავი არის ეგ, იმიტომ რომ ეხა მაგ თემატური მოკლევა, მოკლედ. მე ტაიმ კომიტეტ სადაც შეახარ. აუ და ოღონდ არ მივიდე. ოღონდ არ მივიდე. აი ესე არიან და ეხა მაქვს მოკლედ თემატური მოკლევა, მაქვს NDI-სთან ერთად ჯანდაცვის კომიტეტის ფარგლებში. და თემა არის ესეთი ფსიქიკური სერვისების ხელმისაწვდომობა და დეინსტიტუციონალიზაცია. ერთ-ერთი მთავარი გამოწვევა არის მართლა ქვეყანაში დეინსტიტუციონალიზაცია ამ ფსიქიკური სერვისების და ამის ფარგლებში მოგვაქვს გასვლები და კომიტეტთან ერთად დავდივართ და NDI-სთან ერთად დავდივართ ფსიქიატრიულ საავადმყოფოებს ვამოწმებთ რა მდგომარეობაშია, რა ხდება და ასე შემდეგ. და ერთ-ერთი გასვლითი მქონდა ეხლახან ხონის ფსიქიატრიულში. მაგრამ ეხა მოხდა ისე რომ მე ზუგდიდან მოვიდიოდი და ესე მოდიოდნენ თბილისიდან ჯანდაცვის კომიტეტი და მე ჩავასწარი მოკლედ და ამ კაცს უთხრეს ეხა ამ ხონი ფსიქიატრულს ძალიან მაგარი კაცია ეს ბაკურაძე უთხრეს რომ წკი წითლიძე მოვიდაო მოკლედ თან მოვიდა ინდიაისთან ერთად და დაიზაფრა ეხლა ეს კაცი წითლიძე ტელევიზორი კი ეხა ყავს ტელევიზორი და ნანახი ეხა სუჩხუბობს სულ ამბავშია უბედურებაში და იფი კი არ ხდება კარგი ამან იფიქრა თქვა რომ არ ხდება ჩემსაც რაღაცა კარგიო და ნუ მოკლედ სხვა გამოსავალი არ ხდა ეხა ნუ შემხვდა რა და შემხვდა და დავჯექით ეხა კაბინეტში ცოტა ვილაპარაკეთ ამბავი ესე ისეთ ახლა ლაპარაკში ნახა რომ არ ვარ კაცო სამტრად მოსული რა ნუ ადამიანს ვეკითხები რა პრობლემა გაქვთ რაში დაგეხმაროთ რა გინდათ ამბავი და საერთაშორისო ორგანიზაციებია ჩართული მთელი და მთელს ამ ამბავში ვარ მოკლედ და ეხა მოეშვა ესეც რა ეს ბაკურაძეც მიხვდა რომ არ ვარ ტერი რა და უცებ ვეკითხები რომ ანუ ერთ-ერთი მთავარი პრობლემა არის საწელ ფონდების პრობლემა. ნუ საერთოდაც გონია რომ საწელ ფონდები კიდე დეინსტიტუციონალიზაციის გზით უნდა წავიდეს მთლიანად ეს სფერო და ჰოსპიტალიზირებაზე არ უნდა იყოს, მაგრამ ამ წუთას როცა მიდიხარ, ყველგან ამას გეუბნებიან რომ საწელ ფონდების ანუ ადგილების პრობლემა არის პაციენტის. და მეც ხა ზამაბუნებრივად ვკითხე რომ ადგილები აქ თქო როგორ გაქვს თქო რა და სახე გაებათ. თქვენ არ ინერვილოთ ქალბატონო ანიო? ჩვენ ჩაულებრივი პაციენტებისთვის არ აქვს ადგილი თორემ არ
ამისთვის მივწევთ მოწევთ დაგაწევთ სადღეო არ ხართ თქვენ ჩემზე უკეთეს დღეში მან პარლამენტში რო გიყურებთ არიან რეულოტო მეტყვა თქვენც სულ მეკნება ადგილიო მოკლედ ძლივს გამოასწარი ბოლოს იქნებ დიდად მონდომებული იყო დავეტოვებინე კი გოჩა ბატონ ბატონ გოჩა ბაკურაძეს ვიცნობ ეს ძალიან კარგად და ძალიან კარგი ადამიანია ძალიან დიდი იუმორის გრძნობა ძალიან კი ბატონ რა ვიცი ზოგადად მინდა პარტიაზე გკითხოთ ახლა პარტიაში რა ხდება დაлагდით დაწყნარდით დამშვიდდით ხო ჩვენ ისა რა ქვია როგორ ვართ იცი აი ქოცებს ხო გონიათ რომ მოკვდით და მაშინ ცოცხლები ზუსტად და ამიტომაც მილიონჯერ გავცოცხლდებით კიდე არაფერი განსაკუთრებული რეალურად მე ვფიქრობ რომ არ ხდება 11 წლის განმავლობაში ნაციონალური მოძრაობის ისტორიას თუ ნახავთ თქვენ ეხა სხვადასხვა ყველაზე მაგარი პარტია რატო არის ხა იმიტომ კი რომ ჩვენი პარტია არის რატო არის ყველაზე მაგარი იქ ყველა სასაცილო კიდე რაც არის რომ იქიდან 9 წელს რომ მეძახიან ხოლმე ქართული ოცნების უმრავლესობა ნაციების მაჟორიტარები იყვნენ და მე მაშინ სკოლაში ვიყავი ეგ კიდე თალკე ხო თალკე სასაცილო ამბავი საერთოდ რო არის ხო მე ხო თალკე სასაცილო ამბავი არის კიდე რა მაგ ყველაფერში და ბევრი არიან ეგეთები სხვადასხვა შორის და ნაციონალური მოძრაობის ისტორია არის უნიკალური მარტო იმიტომ კი არა რომ ჯერ ერთადერთი პარტია არის რომელიც ხელისუფლებიდან ოპოზიციაში გადარჩა და განვითარდა და ხმები და ამორჩეული გაზარდა. თქვენ რომ ეხა ნახოთ 2012-დან დღემდე, აი მართლა ცალკე ისტორია ნაციონალური მოძრაობის, მართლა ფილმს გადაიღებთ და ადამიანი, იმიტომ რომ რა იყო ბიზნეს თავარი მიზანი? ბიზნეს თავარი მიზანი იყო ნაციონალური მოძრაობის მოსპობა. თავიდანვე ხო გახსოვთ, აი პირველივე დღიდან იდეა ფიქსად ქონდა. რატო? იმიტომ რომ ნაციონალურ მოძრაობასთან მაშინ რო გამოსვლოდა ბიზნა ივანიშვილს და ჩვენ რო გავენადგურებინეთ დღეს ხალხო პატარა ოპოზიციური პარტიები რო არიან, ბოლო 2 წელია რომ მიხვდნენ რომ ბიზინა თურმე რუსია და ამბავი და ამბავი და ამბავი, განპროტესტებელი არ დარჩებოდა არავინ. ამიტომაც მარტო ხო 15000 ჩვენი წევრი მარტო პროკურატურაში არის წარმოდგენი დაბარებული და სისხლის სამართლის საქმეა აღზრული და ლიდერი არ არის პოლიტიკური, ვიზეც სისხლის სამართლის. კი. და ლიდერი არ არის, ვიზეც სისხლის სამართლის საქმე არ არის აღზრული. ამიტომ ისე ვართ რა. ჩვენ რაც არ უნდა შიდა უთანხმოება გქონდეს, კოცების წინააღმდეგ მაინც ყველანი ერთად კი დგებით რა. ეგ გვა გენეტიკაში ყველას. ეს იქნება ეხლა. ხაბეიშვილი რა შეება? როგორ არის? ხო ამზადებთ პარიზის ოლიმპიადისთვის ამზადებთ თქვენ მაგას? ხაბეიშვილი? კი. ხო, ეგ ვიდეოებს დებს მაგის მოცდა მარტო პოლიტიკისთვის არ შეიძლება. სადაც სხვადასხვა უნდა მიიწოდეს. კი, ვარჯიშობს როგორც ვიცი, კი. ხო. და მე არ მომწონს ჩემგან გადაეცეს რომ მაიზევენს არ მომწონს ეს ვიდეოები სირბილი და რაღაცა რატო პირიქით ჯანსაღი ცხოვრების წესი ცხოვრობს ხალხი ფიქრობს ეს არ მოსულა ჯერ ხელისუფლებაში გასაგრძნობად ემზადებაო და მაგაზე ეთქვი გავათვალის წინებინე კი კარგი ახლა ერთი ასეთი ჩამჭრელი კითხვა მინდა არჩევნო დარჩა 1 წელიწადი დაახლოებით და ზოგადად რა მაინტერესებს რა რამდენი ხნით ადრე იწყება ხალხის გახსენება არჩევნებამდე ეხა ე მაგ შეკითხვა ჩვენ არ გვეხება არა მაგრამ როგორც პოლიტიკოსი ზოგადად მე არ მითქვამს რომ გეხება ხო ნაცებს არ გვეხება ეხა ჩვენ თუ ვინმე არის ახლოს ხალხთან ან პრეზიდენტმა რო თქვა ზევიდა ცოტა ახლოს არა არა ჩვენ ოკეი ჩვენ ნამდვილად ვართ და ეხა ქართულ ოცნებას რა ვიცი იმაშიც არ გახსენდება არჩენებამდე ერთი ისადრე გახსენდება ტერორი უბედურებით და კი ნუ ეს არის ახლა მაგრამ საარჩევნო კამპანია მინდა გითხრათ რომ ფაქტობრივად უკვე დაწყებულია ეს იქნება ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი არჩევნები და ეს არ იქნება ჩაოლებრივი არჩევნები ეს მართლა ისტორიული არჩევნები იქნება სადაც ფაქტობრივად ასარჩევი იქნება ევროპასა და რუსეთ შორის იმიტომ რომ 2024 წელს მე დარწმუნებული ვარ ვერ შეძლებს მაგრამ ძალაუფლება თუ შეინარჩუნა ქართულმა ოცნებამ ჩათვალეთ რომ რა ვიცი ამ ქვეყანაში ვერ ცხოვრობს აი ვერავინ უბრალოდ ვისაც კრიტიკული და განსხვავებული აზრი ექნება ამიტომაც ყველა ძალიან კარგად უნდა ესმოდეს რომ 2024 წლის არჩევნები არის ისტორიული არჩევანი თავისუფალ ერთიან ევროპულ საქართველოსა და რუსეთის იმპერიის ნამსხვრევებს შორის რასაც რუსული ოცნება ქვია წესი და ქუნა დაგვემთავრები მე ჩვენ მაგრამ მაინც გავაგზავნოთ რა ვიცი ვინა მომავალ პარლამენტში თუ აპირებ
ანუ თუ გინდა გააგრძელო პოლიტიკური კარიერა პარლამენტში მაგალითად რა. იცი რა, საერთოდ არასოდეს ესე არ შემიხედავს ხომ აი პოლიტიკაშიც რომ მოვედი, სად ვიქნა არა, თან პარლამენტი ყველაზე მოსაწყენი ადგილი მეგონა ყოველთვის, ოღონდ მართლა. აი რა მაგაზიქო ახლა. რა უნდა თქვა პარლამენტს არემო რომელიც მაგალითად მე თვალს არ ყავს ანახი. აუ სხვათაშორის ერთი კიდე კურიოზი უნდა მოყვე. სახელს უბრალოდ არ ვიტყვი. ისა რა იქ ხო არიან დეპუტატები, საერთოდ ხმას რო არიღებენ რა, საერთოდ. წარმოიდგინე წლებია ახლა მანდ პარლამენტის აპარატში ხალხი მუშაობს, მათ შორის სასოციო დარბაზში ვიციან და ვინც იწერენ სიტყვით გამოსვლელებს, რა, ვინ არიან სიტყვით გამოსვლელები და ახლა ხავს მოდის ერთის მანდ რო მუშაობს ისეთი და სახელდა გვარს მეუბნება, რომელიც ცხოვრებაში არ გამიგედა. მე კითხება რა, ეგო თქვენიაო? მე უთხრე არ ჩვენი ნაღდა და არ არის თქო. ვინ არისო და რატო რა ხდება მეთქი და სიტყვით გამოსვლა ითხოვა და ვეძებ ვინ არის ვერ გავიგეთ და ვეძებ და წარმოიდგინე მე რე აღმეჩდა რომ იყო უმრავლესობის წევრი და რომ გამოვიდა სიტყვით ეკრანზე ხო ეწერება და აი მაშინ მივხვდით ყველა ვინც იყო რა. არა მე პარლამენტი საერთოდ მეგონა რომ იყო ყველაზე მოსაწყენი მართლა ესე უყურებდი და საერთოდ რა თუ ფიქრობდი რომ ნორმალურ ადამიანს ეხა პარლამენტში აღმასრულებელ ხელისუფლებაში უფრო გაქვს მეტი შესაძლებლობა რომ გადაწყვეტილებებს უფრო სწრაფად მიიღო და შესაბამისად უფრო სწრაფადაც აკეთო რაღაცა ხო პარლამენტი ამის შესაძლებლობას არ ძებნა ცხოვრებაში ვერ წარმოვიდგენდი აი პარლამენტის წევრი თუ ვინ თუ ასე ასარჩევად მექნებოდა პარლამენტის წევრობას არ ავირჩევდი ა მაგრამ ნუ ასე გამოვიდა ნუ ასე არა მე რა მინდა იცი რო გითხრა რამე უფრო უსაფრთხო პროფესია რო აირჩიო მაგალითად არა მე ხასიათი მაქვს ისეთი მაგალითად რა ვიცი რა ბევრი უსაფრთხო პროფესია თუნდაც მაგალითად კასკადიორი პარლამენტთან პარლამენტთან შედარებით იქ ხანდახან ისეთი ამბები ხდება ნერვიულობ თვალებზე ვიფარებ ხელს რა ვიცი 1000-ზე მეხანძრე რა ვიცი ბევრია უსაფრთხო პროფესია ესე იგი ჩვენი საუბრის ბოლოს და მინდა შემოგთავაზო ერთი ასე თამაში ახლა განახებ ნივთს რა რაღაცას ასოციაციო ბანა დავარქვათ ამ თამაშს. აბა. ვინენ რა სთან ვისთან რასთან შეიძლება გამოიწვიოს ასე. ახლა თავიდან დაიწყოთ, რა ვიცი, მარტივით. კრივის. კრივის. რომელ პოლიტიკოსთან არის ასოციაცია? ვაიმე, არ ვიცი ხალხო, ვისთან, რა ვიცი, ბევრთან. ხაბეს. ხაბესთან არ თქვი უბრალოდ, რა. არა, რატო ხაბე კალაძე ნახე გუშინ ეგეთი იმით. ხო, ნუ ბაბა, მეორე რომ მოვიფიქრე, კალაძე ბაძავს ხაბეს ესე. ხო. კი, იმიტომ რომ გუშინ ისტორია და ხაბეიშვილი, რა და ანუ მიხვდი ხო, მე მას აქვს. კი, მიხვდი ხო. შო, გავაგრძელოთ. მაგალითად, ავიღოთ ახლა რა მაქაკ. პულტი? მე არ ვიცი. მე ეს რო არის ახლა გამჭებულია. ხო. არ მუშაობს. ეს არის მაგალითად სახალხო დამცველი. ვაიმე, რატო? აი ახლა ის. ნუ რატო და ნუ კი არის ახლა ბაბაის და ბაიც კი არაფერს აკეთებს ახლა ეს გამარა იყოს ბაიც ეგ და სამ ბავშვი გაერთობა რაღაც. აი და ეს სხვადასხვა ის მოსული რო იყო მე მითხრა რომ თქვენო ჩემთან პიროვნული გაკვდათ არაო. წესითო მე თქვენ რამდენიც მაკრიტიკეთო ამდენის ღირსი არ უხდა. მე რო დავფიქდი მართლა არ იყო ღირსი. იცი რატო? არც არაფერი უკეთებია და რას ვაკრიტიკებდი მე? აი კი, რა საფუჭებს არაფერს ვერ არაფერს ვიგებ არ საფუჭებს. კი. კი ბატონო. პულს რა ეს ვერ მიხვდებოდი რომ აი ეხლა შეხედე. აბა. ეს შეიძლება პირდაპირ ვერ გამოიშვა, ეს ხო იცი ხრა არის. შაურმა, კაცო. შაურმა. იქ რომელიღაცა შეა. აა. კარგი, ეს ხო არის შაურმა. ეს არის ახლა როგორ ხო, რომ ეს არის ქართული ოცნება. ხო. და ეს ციცაკა მე ვიქნები. გაგასწრეცა. ვაი, რაც ამწარებს შაურმას. მაშინ კი, კი, ეგრე გამოდის. მე ძახიან კიდეს მეგრულ ციცაკას რა. პრელოკი. ვინ არის პრელოკი? ეს ზოგადია. ზოგადია. კი. აა, ეს იმ სამთავრობო თვითმფრინავის ზრდა. არა აი პილოტის გასახებზე რო კიდე ის აბარ არა ეს არის ხალხის პრობლემები რა აა გასაგებია სუსაფხზე რო კიდე აბა ამაში საკეთაი
ესა აფიალა და ვაშლი. ამის გამოცნობა ხა გაგიჭირდება. ეს არის კულტურის სამინისტრო. აჰა. ეს არის ქალბატონი თია წულუკიანი. და ვაშლი რატო აწულუკიანი? არა, შეგები ხმა ეს ხო შეიძლება აქ შეიძლება სხვა რამეც ყოფილიყო, არა, გასაბედად თუ. ეს აქ ხო შეიძლება რო ჩადო. ხო. მაგრამ რა შუაში ერთმანეთთან? რა ხდება? ფლეშკა? ვინ შეიძლება იყოს? ვინენ რა? ეს არის ოღონდ პატარა მინიშნებას მოგცემ თუ რამეს მოგცემ სახეს მინიშნა. ერთი გაბაიტიანი. ა. ეგეთი? მაგრამ ერთის დიდია მაგის უსტორე ვიფიქრდი რომ ვიფიქრდი რომ ყველაშვილი იყო. ანუ ეს არის ზოგადად იმ ხალხის მეხსიერება. ხო. მოკლე. და ოცნების დაპირებები ჯერა. მაგრამ სხვათა შორის მაშინ ეგეთი ბევრია. მაგალითად სოზერ ზუბარი. აი, მაგალითად ვიქტორ ჯაფარიძე. კონკრეტიკა. ბევრია, ბევრია, ბევრია. კარგი, და მოდი ახ ბოლო ასეთი ვნახოთ. აი. ესა. ეს არის კონკრეტ პიროვნული არ არის. რა ეს არის საქართველოს ეკონომიკა. ხოლამაზი და მიმზიდველია. ამწყობი ვერ. ამწყობი არ აქვს. და ეს ორნიშნა ეკონომიკური ზრდა კიდევ ხოლმე საკუთარი ჯიბეებს ეთყობა ქართული ოცნების სხვა არავის დამკვირვებელი. მე დავდივარ ვეძებ მაგალითად ორნიშნა ეკონომიკური ზრდას. და სხვადასხვა აუცილებლად დაგირეკავ შეგაწყვეტა. კი, სხვადასხვა იმ ქვეყანაში იძახიან ორნიშნა ეკონომიკურ ზრდას, სადაც 35% წარმოდგენა ბავშვების სკოლებში შიმშილობს. და უფასო კვების განხორციელებას უნდა სულ რაღაც 200 მილიონი და დღემდე განათლების სამინისტრო ვერ გამოყო და 77% ამბობს, რომ განიცდის შიმშილს ნაწილობრივს. ანუ ეს რას ნიშნავს, ხო, ბავშვების სკოლა შიმშილობენ და ამდენს პრემიერი გამოდის და გვეუბნება, რომ ქვეყანაში გვაქვს ორნიშნა ეკონომიკური ზრდა და ნაცები ვართ სუდები, რომ ამას არო აღიარებთ, თორე ქვეყანაში ყველაფერი კარგად არის. არა, ისევ ნაცები არის ხელისუფლებაში გეური. რო შეხედო უკუღმა, აი ვინ წავთ იქით უმრავლესობაში, მანამდე ნაცების მაჟორიტარები რო იყვნენ და ნაცებთან რო იყვნენ. აი სხვადასხვა გორის მაჟორიტარი ხა შუალედური არჩევნებით რო შემოვიდა და სასწაულის მოაწყო სპიჩი საშინელი ორი დღის წინ, ეს ადამიანი გამოვიდა და დიდი აი ისე ილაპარაკა, ისე ილაპარაკა, რომ მე ვთქვი, რომ ანუ სასწაული რეპრესია გამოვლია ჩვენს დროს, ხო, რა უბედურება რეპრესია თქვა, მე ჩვენება მიწყვის, ხო, არ განგიჭკას, ეგ ჩვენთან ერთად მუშაობდა ნაცების სასარგებლოდ, მთელი 9 წელიო, აი ასე. არ ვიცი. მოკლედ, ქალბატონო, ანა, მადლობა მინდა გადაგიხადოთ. მადლობა დიდი თქვენ. რომ ესტუმრეთ, მომძანდით ძალიან, რა ვიცი. პოზიტიური გამოგვიდა, მაინც მიუხედავად იმისა, რომ რაღაც ცოტა ისეთებზე ვისაუბრეთ, მაინც ძალიან დიდი მადლობა თქვენ. გადაცემა გამოგვიდა, მე მინდა წარმატებები მინდა გისურვოთ. პირად ცხოვრებაშიც, კარიერაშიც და მე ასე გეტყოდით, რომ ქვეყნის საკეთილ დღევად ნუ გამოგილიოთ ღმერთმა ძალა და ენერგია და დიდი მადლობა. აი ფეხი მაქვს მეც, ამიტომ კარგად იქნება ყველა. გერაცო. ქალბატონი ანა წითლიძე გახდა ჩვენი შოუს სტუმარი.